problema, romelic 2008 წლის აგვისტოს ომის შემდეგ ადგილობრივ მოსახლეობას აწუხებს. ყოველწლიურად ეს ადამიანები ითხოვენ, რომ მათ მიეცეს საშუალება ოკუპირებულ ტერიტორიაზე დარჩენილი საფლავების და ნათესავების საფლავების და სალოცავების მონახულებისა. Მაგრამ ამ 6 წლის განმავლობაში საქართველოს ხელისუფლებამ ვერ შეძლო ის, რომ წელწადში ერთი დღით მაინც გაიხსნას გზა, ადამიანები მივიდნენ წინაპრების და ნათესავების საფლავებთან, მოინახულონ და მოილოცონ სალოცავები. Da, am ერკნეთის ბოლო შეხვედრაზეც ითქვა, რომ ოსური მხარე ამას ეწინააღმდეგება, იმიტომ რომ ისინი ადამიანების უსაფრთხოების გარანტიას ვერ იძლევიან და პრობლემად რჩება. Გარდა ამისა, ისევ ხდება დაკავებები, ეს დაკავებები შეერთ შემთხვევაში ადრე თუ რამდენიმე თვის წინ 3-4 დღით განისაზღვრებოდა, ეხლა ისევ ერთ თვემდე ავიდა. ცხინვალის იზოლატორში მყოფი ადამიანების იყოფნის პროცესი. Osuri mkhare ise vitkhos ro moxtes gatsla qvela qvelaze. Rasats kartuli mkhare aretan khva, imtoro qvelashi osuri mkhare gulisxobs goris teraktistvis gasamartlebul adamianebsats, romlebsats samudao patimroba aqs mizhili. Shesabamisat es sakitkhi ise vtianurdeba da adamianebi gadaadgilebis tavisuflebas moklebuli aria. Khteba mati dakaoba egret tsodebuli sazgvis ukanunot gadalakhvis braldebit da mat uzet tskhinvalis izolatorshi qviroobit qopna.